მადლობა მარიამს, საინტერესო სიუჟეტისთვის. მაინც ველოდებოდი რომ ავიდოდი ხო, ვიზუალური მასალისთვის. ანა თქვენ უკვე იყავით, მოინახეთ ლოტკინის მემორიალი თუ ჯერ არა. მე რამოდენიმე წლის წინ ვარ მან ნამყოფი დასათვალიერებლად, როცა მეცით და ისე რაც ხკეთდება ამ პერიოდში არ ვარ ნამყოფი. ამ არაფერი აქვს. და ლევან, გარდა ამ მემორიალისა, გავაგრძელოთ საუბარი ზოგადად მთამსვლელთა ფედერაციის სხვა სივრცეებზე და განსაკუთრებით საინტერესო არის აქედან გამომდინარე ურბანული ხელოვნური სივრცე, ასე ვთქვათ, ადგილი, სადაც მთამსვლელებს და მეკლდეურებს შეუძლიათ ვარჯიშების განხორციელება, თუ არსებობს კიდევ თბილისში ისეთი, რომელიც უკვე არის ფედერაციის კუთვნილებაში, ასე ვთქვათ. კუთვნილებას რაც შეეხება, ჩვენ როგორც ფედერაცია არ ფლობთ გამყენების უფლებით, რასაც ვიყენებთ თბილისში უშუალოდ არის ისტორიულად რა მეკლდეურებს რაც გაგვაჩნდა, ეს იყო ბოტანიკურ ბაღში არსებული ბუნებრივი კლდე და იქ ნარეთ თაობა გაიზარდა მართლა მეკლდეურების და დღესდღეობით როგორც ალბათ მანამდე, მაგრამ დღეს უფრო აქტიურად მეკლდეურობა მთასწველობის განუყოფელი ნაწილი გახდა. ანუ ეს მარშრუტები, რასაც მთასწველები გადიან, აუცილებლად მოიცავს იმ უნარებს, რაც მეკლდეურს უნდა გააჩნდეს. ამიტომ ეს ბოტანიკური ბაღის სივრცე ძალიან კომფორტული იყო თბილისის კლუბებისთვის, რომლებიც საჭიროებდნენ ვარჯიშს. არსებობს დახურული დარბაზებიც, თუმცა ანუ როგორც ვთქვი, საჯარო არის ეს ბოტანიკური ბაღის სივრცე, რომელზეც ახლა მიდის მოლაპარაკება ბოტანიკური ბაღის ადმინისტრაციასთან დაახლოებით ერთი წელია, რომ რაღაცნაირად მოეწყოს ეს სივრცე, რომ გაფართოვდეს მისი მომხმარებლების ვექტორი, ასე ვთქვათ, ანუ არამხოლოდ მეკლდეურებმა, მთასწველებმა გამოიყენონ ის, არამედ ვთქვათ ოჯახებმა, იმიტომ რომ ეს არის თბილისში, ასე დათვირთულ ქალაქში სივრცე, სადაც სპორტულად შეიძლება რომ დაისვენო ძალიან ახლოს და ძალიან სპორტულად. ანუ ამიტომ ეს მნიშვნელოვანი სივრცე არის, ამიტომ თუ გაკეთდება და გაკეთდება ჩვენი და ვთქვათ ბოტანიკური ბაღის ხელშეწყობით ძალიან კარგი იქნება. ეკოლოგიურად გარემოში შეიძლება მოხდე. კი, კი, მართლა. ანა, უცხოურ გამოცდებაზეც რომ ვისაუბრეთ, თქვენ ხშირად მოგზაურობთ სხვადასხვა ქვეყანაში, ეს იქნება ესპანეთი, თურქეთი, უკრაინა, როგორც ვიცი. როგორი ამათი გამოცდილება ამ დარგში და თუ შეიძლება რომ შევადაროთ ჩვენი და მათი ასე ვთქვათ გამოცდილება. კონ საზღვარგარეთ ძალიან განვითარებულია ეს სპორტი და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და როგორც ან ტურიზმის ერთ-ერთი განხრაა, ანუ ადამიანები, მეკლდეურები მოგზაურობენ იმისთვის, რომ სოფლიოში გაეცნო სხვადასხვა კლდეებს, სადაც დამუშავებული აქვს ეს კლდეები და მარშრუტები აქვს გაკეთებული. ანუ ამისთვის მოგზაურობენ, რომ მეტი გამოცდილება მიიღონ სხვადასხვა სახეობის კლდეზე, ქანზე იცოცონ და ბევრი სხვადასხვა მარშრუტი გაიარონ. ანუ ალბათ ჩემი აზრით უფრო მიზეზი ის არის, რომ დაინტერესებაა ძალიან დიდი. ანუ უფრო მეტად გადიან ხშირად ბუნებაში, უფრო ზოგადად ეს არის ქვეყნები, სადაც ტურიზმი უფრო მეტად განვითარებულია და აქედან ტურიზმიც მეტად განვითარებული და ადგილობრივები არიან ძალიან ჩართულები ამაში, ანუ ძალიან აქტიურები არიან და ბევრს უყვარს ძალიან კლდეზე ცოცვა და ძალიან ბევრი დადიან. ანუ მასიურს იყენებენ. კი, პლუს მხარდაჭერაც ალბათ უფრო ის არის, რომ ანუ ყველა გაერთიანებულია ერთად და ერთად ცდილობენ, რომ რაღაც გააკეთონ. ანუ მომხმარებელია ძალიან ბევრი, რის გამოც როცა მომხმარებელია, მაშინ შედეგიც უფრო მარტივი. ეს სავარჯიშო პირობები და სივრცეები რამდენად არის გარდაბუნებრივი პირობებისა, ესეთი ხელოვნურად შექმნილი სივრცეები თუ სხვადასხვა ადგილები, რომლებსაც იყენებენ უფრო პროფესიული ვარჯიშისთვის? აი მაგალითად ჰოლანდია არის ესეთი ქვეყანა, სადაც თითქმის საერთოდ არ არის ბუნებრივი კლდეები და მან ძალიან ბევრია გაკეთებული ხელოვნური დარბაზები. და ძალიან პოპულარულია, ანუ დღეს ძალიან პოპულარულია მსოფლიოში ეს კლდეზე ცოცვა და ხელოვნური დარბაზები, იმიტომ რომ ბევრს არ აქვს იმის საშუალება და დრო რო ხშირად გავიდნენ გარეთ და იქ ბუნებრივ კლდეზე ცოცვან, ამიტომ ან ყოველს შეუძლია სამსახურის შემდეგ ან სწავლის შემდეგ ან რაღაც რო მივიდნენ და კლდეზე არა, მაგრამ ნუ ხელოვნურ კედელზე იცოცონ. დროს არ კარგავენ, ასე ვთქვათ. დროს არ კარგავენ, თან ანუ ამით ფორმას ინარჩუნებ და როცა კი საშუალება გეძლევა, რომ გახვიდე და ბუნებრივ კლდეზე იცოცო, ანუ ფორმაში ხარ. ლეონ, საინტერესოა, რამდენი დიდია დაინტერესება უცხოელების მხრიდან საქართველოს ბუნებრივ ტრასებზე და ადგილებზე, თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად მოგმართავენ ხოლმე? ჩვენ
Ուծխոյելի բիստա ինտերեսեպա, սամ գադավալտ կարտոլի բիստա ինտերեսեպա, անամրած իսավուբրա, այդ նիշնլովանի արիսրով, չոյն ծխորովիս ծեսի առարի սպորտուլիս, ջեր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 ջ չնդեպամ սոպլիոր ռուկազեց, ամիտով նխշիրի արիս աղարոգործ պետերացիը, չույն խշիրատ մոգումարթավան ունցխորվ, այդ չամոդիվար, մտկատ վիկենձի այն չամոդիվար էրտիք վերիտ, միտխարից սա չի եզլեպա վիտխոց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 
შემდგომ შევქმნით ახალი ადგილები ფედერაციამ და სპორტსმენებმა, ანამაც მათ შორის ახალი სივრცეები შევქმნით, ანუ ახალი კლდეები ავითვისეთ. მაგალითად ყაზბეგის რაიონში არის ესეთი სოფელი არშა, რომელსაც აქამდე არ იცოცებოდა ხშირად და ეხლა ვთქვათ არის 70-ზე მეტი მარშრუტი. შაშან პირველი ფესტივალი გავაკეთეთ უკვე, ანუ არშის შესახებ ხალხმა გაიგო და წელს ვაპირებთ კიდე რამდენჯერმე არშაზე რომ გავაკეთოთ, ან შეჯიბრი ასულან ფესტივალი. ამიტომ ზაფხულის პროგრამებზე ვისაუბრეთ, სწორედ საინტერესო არის ვახცენეთ გაზაფხულისა და ზაფხულის პერიოდი, როდესაც უფრო როგორც სპორტსმენებისთვის, ასევე მოყვარულებისთვის, ან ადამიანებისთვის, რომლებმაც შეიძლება პირველად გადადგან ნამბიჯები მეკლდეურობისა თუ თამაშველობის მიმართულებით, რას გეგმავთ თქვენ? რა პროგრამებია როგორც სპორტსმენებისთვის, ასევე მოყვარულებისთვის? Და საინტერესო, მოყვარული როგორ იწყებს სწავლას ამ და ამ პროფესიის დაუფლება? მე ფედერაციის მხრიდან ანა სპორტულად ჩვენ როგორც ფედერაცია 2 წელია ვარსებობთ. პირველი წელი დაგვჭირდა ორგანიზაციულად გამართულიყავით. ამ პირველ წელს და მეორე წელს ჩვენ სპორტულ ასულებზე ჩვენი ფინანსები რაც ქონდა მიმართეთ ძირითადად. წელს უკვე ჩვენ ფიქრობთ რომ უფრო მეტი რესურსი გამოყოთ უშუალოდ ფესტივალებისა და მასობრიობაზე. მანამდე ამის ბოლოს რესურსი არ ქონდა, ჩვენ ხალხი არ ყავდა რომელიც ესე ჩაერთებოდა. დღეს უკვე ვართ საკმაოდ რაოდენობა ადამიანები რომლებიც მზად ვართო ჩვენი დრო და ფინანსები დავხარჯოთ მასობრიობაზე. ეხლა ამ ხრივ სამი შეჯიბრი გავაკეთეთ უკვე 2017 წელს, ორი იყო ზამთრის ყინულზე, ანუ გაყინულ ჩანჩქერზე ცოცვა ყაზბეგში და ატენის ხეობაში, რაც ფანტასტიკური გამოცდილება იყო და ძალიან ბევრმა პირველად უბრალოდ ცოცვა სცადა და მათ შორის გაყინულ ჩანჩქერზე და ეს იყო ძალიან დიდი გამოცდილება. ესეთი ადამიანური, სადღაც 80-100 კაცი მონაწილეობდა ორივე შეჯიბრში და მეორე ქონდა მცირე ფესტივალი უკვე დახურულ დარბაზში და წელს როგორც კი წესიერად გამოანათებს, აუცილებლად გეგმავთ რომ ისევ არშავახსენე არის ჭიათურაში საცოცი რეგიონები და მაქსიმალურად მასიური, ანუ ბევრ ადამიანს მიცეთ საშუალება რომ იცოცოს და გამოცდილოს ეს. რაც შეეხება საწყის ან სანამ ტყვის მეჩემს გამოცდილებას გეტყვით, არ არის აუცილებელი ეს ცხოვრების წესი არის ერთგვარი ცოცვა, ეს არ არის რაღაცა უნარი რომელიც გაქვს და მხოლოდ კლდეზე იყენებ. მე თავიდან სანამ არ ცოცავდი ამ ჯგუფთან ერთად მეგობრობდი, იმიტომ რომ უბრალოდ ქალგარეთ გასვლა სიხარ ის ცოცავს, ანუ ეგეც კარგი პრესატაციონება არის, სხვა რო იღლება და შე რო უყურებ, ეს ძალიან სასიამოვნო არის. ამიტომ ამ ხრივ ჩვენ ეს ფუფუნებაც გვაქვს რომ ვისაც უნდა ჩაერთოს ამოიწეს ესენი დაიღლებიან. და შეიძლება სპორტსმენთან ერთად სწორედ მიიღოს პირველი გამოცდილებაც, მიიღოს გამოცდილო სპორტსმენთან ერთად, ხო? ანუ თქვენ შემთხვევაში როგორ შეიძლება ურთიერთობდეთ თქვათ დამწყებ დაინტერესებულ ადამიანებთან? ანუ თბილისი ჯერ, ანუ საქართველოს, მაგრამ თბილისი ისეთი პატარაა, რომ თუ ვინმეს რამე აინტერესებს, ანუ მარტივად შეგიძლია ინფორმაცია მოიძიო რამეზე და მარტივად შეგიძლია ისპიროვნებები, ან ფედერაცია მოიძიო და ჩვენ ყოველთვის ძალიან ღია ვართ და ველოდებით ყოველთვის დამწყებებს და ძალიან გვეხარია თუ ვინმე შემოგვიერთება ხოლმე. ძირითადად ეს მასიურად არ მოდიან, მაგრამ 0000 ერთხელაც მოდიან, ძალიან გვეხარია. ამიტომ ანუ არ ჭირდება რაიმე ისეთი უნარი ამას, რომ ცოცვა დაიწყო, ან თაშისი არ უნდა დაიწყო, ანუ ნუ ელემენტარული ჯანმრთელობის ცნობა, ანუ ჯანმრთელი უნდა იყო. და ანუ ძალიან მალე, ანუ ის არის ძალიან კარგი, რომ პროგრესს ხედავ ძალიან მალე. ანუ თვითონ ცოცვაზეც, ანუ შენ თუ რაღაც
ძალიან მცირე დროს მაინც დაუცმობ, ანუ პროგრესს ხედავ ძალიან მალე და ამ პროგრესს როცა ხედავ უკვე შეიძლება გიხარე და კიდევ უფრო მეტი. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენ დრო აღარ გვრჩება. აუცილებლად გესტუმრებით, შეიძლება ვერ ვიცოცოთ თქვენ თეთრად, მაგრამ დაგაგვერდებით, კარგი ყოფილი ლევანისგან გავიგეთ. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, დიდი სტუმრები. ჩვენ შეგვიძლია დავასრულოთ გადაცემა. მადლობა ყურადღებისთვის, მაყურებელს, ხვალამდე გემშვიდობით. ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.